გაუმარჯოს პატივცემულო ტელემაყურებლებო, მე ვარ დუტა სხირტლაძე და ვიმყოფები სხვა არხზე, ოღონდ სხვა ქვეყნიდან. კერძოდ კი ვიმყოფები ბოიარდის ციხესიმაგრეში, სადაც ცოტა ხანში ითამაშებს კიდევ ერთი ქართული გუნდი, რომელსაც ჰქვია შოუ ბიზნესი და მისი მეგობრები. მათ წარმოგვიდგენს ჩვენი ნანიკო ხაზარაძე, რომელიც რაღაცა აქ ჩამოსვლისთანავე ცოტათი გულუბრყვილო გახდა და ასეც კი დაარქვეს მებრძოლების მფარველი ფერია. ნანიკო! არ მესმის ხელებს ვერ ხედავ. ხელები. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახარ? ნანიკო, როგორ ახარ? არა, ჩვეულებრივად, თავად როგორ ბრძანდები? არა, ხომ არ გეშინია? ის გამართი? აბა რა, შოუ ბიზნესი და მისი მეგობრები. წამყვანი ძალა საქართველოსი. ვინ არიან ერთი გამაცანი ეს არ ვიცი. ახლოს გინდა გაგაცნო, ესე იგი, კაი, დავიწყებ კაპიტნით, გახლავთ კახაბერ ცისკარიძე, ყოფილი წყალბურთელი, კალათბურთელი, ის თვლის რომ არის საოცრად მხიარული, საოცრად სამართლიანი და ცხოვრებაზე შეყვარებული. უყვარს ბალზაკი. და იცის დაკვრა კიდე, ხო? ესე იგი, უკრავს ძალიან ბევრ ინსტრუმენტზე და აქვე მღერის, აქვე წერს და აქვე, რა ვიცი, ყველაფერს აკეთებს. მოკლედ, ის ბიჭი ვინ არის მის გვერდით? ეს არ ვიცნობ. არა, ვინ არის? ეს არის ზურა ხაჩიძე, ყოფილი ფეხბურთელი. თვითონ თვლის რომ არის ქუჩის ბიჭი გაგებით და მისი გმირია ილია ჭავჭავაძე და მე მეშინია რომ შენც ილია ჭავჭავაძესავით აქ არ მოგიწყონ რამე. შემდეგი ეკიზაშვილი ხატია, ყოფილი სამთო სათხილამურო სპორტსმენი, თვლის რომ ძალიან ორიგინალურია, მისი საყვარელი მწერალია სელინჯერი. აი ფორტ ბოიარდი აწერია ანუ აი ესზე და აი მისი ორიგინალობა არ ვიცი გამოხდა. კარგი, ვაგრძელებთ. გოცირიძე ალექსანდრე, ყოფილი სამთო სათხილამურო სპორტსმენი. მისაბაძი გმირი კუსტო, აც გარდაცვლილი კუსტო. კუსტო ესე ბარე ბევრის მისაბაძი არის. არ კომენტარების გარეშე თუ შეიძლება ბოლომდე დავამთავრებ და მერე რაც გინდა ქენი. მაისურაძე მარიშა, ყოფილი ტანმოვარჯიშე, არ აყავს საყვარელი გმირი, არც მისაბაძი და არანაირი გმირი არ აყავს. თulis რომ რაღაც არ არის გმირი. შესანიშნავი ქალი გმირი. ქალი გმირი. რა გააკეთე ამისთანა? ამას მერე გეტყვი. ამას მერე თამაში. კარგი, მაშინ რას გააკეთებ, მაგას ვნახავ და მერე ვნახოთ. გმირი იქნები თუ არა, ამაზე თამაშის ბოლოს ვილაპარაკოთ. კარგი? თამაშის წესები მარტივია. ესე იგი, გეძლევათ შეზღუდული დრო იმისათვის, რომ მიაღწიოთ ოქრომდე. და 7 დაბრკოლება უნდა გადანახოთ პირველ ნაწილში და ასევე ორჯერ უნდა ეწვიოთ ჩვენს უხუცეს. ჩვენი სასახლის ყველაზე მაღალ ადგილზე. თუ 5 გასაღებს მოიპოვებთ, მაშინ გადადიხართ მეორე ნაწილში, სადაც უკვე მინიშნებებზე იქნება ორი თავგადასავალი და ერთი ვიზიტი უხუცესთან. გასაგებია? ძალიან. გეშინია? ძალიან გასაგებია? კი. არ გეშინიათ? არა. არა. თქვენ ხომ საქართველო გიყურებთ? მერე უნდა გააგრძელოთ. აბა იმღერეთ რამენაირად, ორი მომღერალი კაცი. გაიცანით, ეს არის ანზორი, ეს არის ჯუმბერი, ისინი გაგიძღვებიან წინ. ოღონდ სიმღერით. მისერაბულ ლოგონგე. დავიდე. აბა. აბა. ციმიდი. შოუ ბიზნესი. დავიდე. ხმა მოიგე, ენერგია გამოიგე. დავიდე. ანსამბლი. აა, მოვედით. კახა და მისი ანსამბლი გაგაგადო პირველი დაბრკოლება, პირველი ოთახი და ვიშოხთო. მარიშა, მოდი ჩემთან. ახა, მოდი ჩემთან. კაპიტანო პირველი. თქვენ გელით წინ პირველი დაბრკოლება, აბა მოემზადეთ. ყურადღებით იყავით. არაფერი დაიშავოთ, გენაცვალ. წავიდა დრო. და მერე მივხვდით რას გააკეთებ. მე მგონი გასაგებია ყველაფერი უნდა შეისვა მარიშა მხრებზე. მარიშა უნდა მოხსნა ჭერზე კიდია. არა, უკან კიდია, ჯერ უნდა ჩამოიღო. უკან გადი და ეს ჩამოიღე. აი ეგრე. ეხა ურტყი და გახსენი. ურტყი ზევით. აი მყუთებს. მიდი, დაიწყე. მეგობრებო. კარგად. მაღლა. აი ეგრე. ესე კარგია. გასაღები. აიღე, მოხსენი და გამოდი. და გამოდი დროზე. აი ესე პირდაპირ. დროზე. არა, იყავი. ნახეთ რამდენი დრო გაქვს დარჩენილი, შეხედეთ. საღო. კარგით, ემოციის გარეშე წავედით, სალაპარაკო დრო არ არის, იმიტომ რომ წამზობი ჩართულია. წავედით. ხოჩა, შოუ ბიზნესო. წავედით, ვაგრძელებთ დამკოლებას. წავედით. მაგაზე მერე ვილაპარაკოთ, სად და როგორ, ეხლა მთავარია ერთად ყოფნა, ძალა და მიშელა. ანსამბლი მოვიდა, პირველი გასაღები მოპოვებულია. ანსამბლი რატომ? ყველანი მღერია. კარგი და მისი ანსამბლი. სხვანაირად არ გამოვა. რა კარგად გამოიყურები, მარიშა. სუპერ. ეგ რა არის? ქვილი? ქვილია, კი. ადვილად მოიპოვეთ გასარევად, ხო? რა. კარგად ახართ ესე იგი. სუპერ. კარგი, მოდი ეხლა იცი რა გავაკეთოთ, აი ესე როგორც ახარ, რა მდგომარეობაშიც ხარ, გაყევი ჩვენს ანზორს, მოხუცესთან და ჩამოგვიტანე კიდევ ერთი გასაღები. აბა მიდი. აბა მარიშა, შენ იცი? გონს მოუხმე მარიშა. ამასობაში კი მოემზადება ჩვენი ქუჩის ბიჭი. ზურიკო. რა გაგების ხარ ძმაო? რა მიგაგების ძმა. ესე იგი ეს გამომართვი, იცი ეს რა არის? ჰა? დაახლოებით კი. ისე თუ მუშტით ვერ დაარტყევ, სახეში უნდა დაარტყე ეს. უნდა გაიქანო სახეში პირდაპირ. მოდი არ გირჩე. არა, შენ არა. ყურადღებით იყავი. ადი. ფეხი არაფერზე მოგიხდეს ცუდად. ამას მე მე გეტყვი. რომელშიც ფეხი არ უნდა დააბიჯო ძირს. კიდე უნდა ავიდე ზევით? ბოლომდე აგი და აი იმაზე დაჯექი. მაგ იმაზე დაჯექი. არის წავიდა დრო. ზურა ფეხი არ უნდა მოგიხდეს მიწაზე, უნდა ეცადო რომ გადალახო ყველა ეს ბარიერი ისე რომ ფეხი არ დადგა ძირს. აი მოიცა ყურადღებით გადადი კარადაზე, კარგია მეგობრებო, თქვენი მხარდაჭერა ყველაზე უფრო ჭირდება ვიდრე ჩემი კარნახი. ყველაფერი. ნელა. კონცერტზე ხო გიხარია რომ აპლოდისმენტს გიკრავე, გაამხნევე ზურა. საწახლები. სწორედ მიდიხარ, სწორე. გადადი კიბეზე ხელებით უნდა გაიარო. კიბე. მან კიდია კიბე, ზურა კიდია კიბე. რომელზეც ხელებით უნდა გაიარო. მაგაზე არა, კიბე, რკინის კიბე, რკინის. მოტრიალდი და მან დაინახავ კიბეს, მოტრიალდი. გამხნევონ. ეგ არის, აი მაგაზე უნდა გადახვიდე, მიდი. ხელებით. ნუ ჩქარობ და ის იმაში ჩაიდე სადმე, მაიკაში ან იმაში. ეგ ადრე უნდა ესა. შორტში ჩაიდე. პირში ჩაიდე. არა, პირში არა. არ ჩაიდე. კაია. так, მიდი. ნელა არ ჩამოვარდე. არ ჩამოვარდე, ფეხი. და ნუ ჩქარობ. არ გამოედო. მიდი ზურა. ამის მერე დახტები მათ პატარა ტუმბოზე, ახლოს ხარ თითქმის. აი ესე ძალიან ფრთხილად რო არ. ეხლა მან ჰამაკი ზურა. ჰამაკი. მაგაზე ფრთხილად გადადი. ფრთხილად უნდა გადახვიდე. იმიტომ რომ მაგრად იქანავებს. კედელს ხელი მოკიდე. აი ესე დაწექი. არა, გადაბრუნდება რო არ გადაბრუნდება. აი ესე. ეხლა ეს შავი ნივთი ხელში რო გიჭირავს, ჩქარა შენს უკან დევს ცილინდრი. აი ხედა მაგას თავზე დაადე და სამჯერ დააჭირე ხელად. ორჯერ ყოფნის, ოღონდ არ დაგივარდეს და კარგად დადე. აი ესე მიდი, კიდე. სამჯერ. ეხა ამოწიე. არა, კიდე ერთხელ. მოკაჩე. სამჯერ ზედიზედ 1 2 3. ცოტა იმოძრავე. აი ეს ამოიწე ჩქარა გამოდიო. დრო ცოტაა, დროზე უკან ეგრევე გამოდი როგორც იატაკზე ფეხი არ დადე. დაადგა ფეხი. რაოდენ სამწუხაროს არ უნდა იყოს, ზურამ ფეხი დაადგა და სამწუხაროდ წაგებულია. მეორე გასაღები ვერ მოიპოვეთ. წავედით, ემოციების დრო არ არის. დრო მიდის, ლაბული, წავაგეთ, მეორე გასაღები ვერ ავიღეთ, მაგრამ ყველაფერი წინ არის. წავედით. არის ნერვიულობ. აუ. ერთი გასაღები უკვე გაქვთ, არა უშავს. ეხლა დავალოდოთ. აჰა, მობძანდე. ეს რა არის? ფქვილში ხარ დამოსული თუ რა? კი. აა? კი, ფქვილი ალბათ. აა, გეტყობათ, დიდი თავგადასავლები გადაგხდათ, ჰა? მაგრამ გასაღები ვიპოვეთ. იპოვეთ? მოვიდოთ სახლზე. აბა ვნახოთ ახლა ამ სიმარჯვეში ოსტატი ყოფილხარ და ახლა ვნახოთ თუ გამოიცნობ ჩვენს გამოცანას. ხომ იცით ახლა პირობა გამოცანის? კი. იცით, მაინც გაგიმავრებთ. თუ გამოცანას გამოიცნობთ, ერთ გასაღებს შეიძლება. და მომიწევს ვაში გადაგვი. აი ამ ციხიდან. აბა, მოემზადეთ. კარგად დაფიქრდით, არ აღელდეთ, აწონ-დაწონეთ და არ არის რთული. გამოცანა. აბა დავუბრუნდეთ ხოლმე. მას გიხდიან, ოღონდ ხელფასი არ არის. ის შეიძლება იყოს მცირეც და დიდიც. მას შრომის შედეგად იმსახურებ. ის ყველას უხარია. წავიდა დრო? კიდევ გიმეორებ, მას გიხდიან, ოღონდ ხელფასი არ არის, ის შეიძლება იყოს მცირეც და დიდიც, მას შრომის შედეგად იმსახურებ. ის ყველას უხარია. არა, არა. დაფიქსირეთ კარგად. მას შრომის შედეგად იმსახურებ. გიხდიან, ოღონდ ხელფასი არ ქვია მას. სხვა რამ, აბა, როგორ რა შეიძლება ხელფასის გარდა კიდე გადაგიხადონ ხელფასის გარდა კიდევ რა? ბატონო, არა, გიხდიან. ის შეიძლება იყოს მცირეც და დიდიც. აი, სამწუხაროდ. ძალიან ცოტა. ჰონორარი არ მიგიღიათ არასოდეს. არა, ხელფასი რა თქვით, წავედი სხვაგან. არა, ხელფასი მე ხო გითხარით, რომ ხელფასი არ არის, მაგრამ გიხდიან. ჰონორარს არ ვიფიქრებ, მაგრამ ხელფასი გამოირიცხა, ვიფიქრებ რომ რასი? როგორი დასანანიც არ უნდა იყოს, ეს გასაღები იძულებული ვარ ზღვაში გადავაკეთო. ძალიან. გული ხო არ დაგწყდება, რა? დამწყდა, მაგრამ რა შეიძლება? არა უშავს, თქვენ ისეთი გმირობა ჩაიდინეთ, რომ ეს არაფერი ემასთან შედარებით. აბა, კარგად იყავით. ციხესიმაგრე სიდიადის განსახიერება ესოდენ უცხო რამ. რა წყალობას მოელიან მისგან მოთამაშენი? მათი წაგება უფრო ლოგიკური, დასასრული და პირკუში კვანძის გახსნა იქნებოდა, მაგრამ ყველაფერი ელვისის სრაფით იცვლება და ვითარდება. ნახოთ რა იქნება. აი გამოჩნდება რაკენი? რაკენი? რა არის ეს? არ არაფერი. არა უშავ. მაგრამ კიდე 7 გასაღების აღების საშუალება გაქვს. წავედით. მარიშა შემოგვერთება ცოტა ხანში. არის ნერვიულობ. ხელები მაღლა, ცხვირები მაღლა. და შემდეგი ოთახი უნდა დავიპყროთ. წავედით. გაქნა? ვერაფერი ვერ ქნა, ხო? მაინ მაგის იმედი მქონდა. შემოდით. იმედიც. სამი დარჩით? მარიშა შემოგიერთდება. სულ რამდენიმე წუთი. ჩვენი ქუჩის ბიჭი დატოვეთ, ხო? კი, დაგვრჩა. კარგი. საშა. მოდი ჩემთან. კი ბატონო. შენი რიგი დადგა. სასიამოვნო ძალიან. ერთი წუთით გვაცალეთ თქვენ, მე გილოცავთ, ვერ აიღეთ გასაღები, მახარებს ეს ამბავი. ეხლა ვნახოთ საშკა რას იზავს, ხო? საშკა. საშკა. ერთი აი ეს მოირგე წელზე. ჯუმბერ დაეხმარე ძმაო. საშკა ხო? ხდები ალბათ რომ იატაკზე არ მოგიწევს ყოფნა, ხო? დიდ და პატარა. ხო ხდები ამას. აბა? საშკა მომემზადეთ. როგორც კი შეხვალ ძალიან ხო, კაი? თუ საშკას ფეხმოტეხილს გამოვიტანთ, ძალიან კარგი იქნება. წავიდა დრო. საშკა აიღე და გაიკეთე წელზე ტყოში. კედელს შეხედე, მაღლა კიდია, აი დაიხმარე. წაიღე კიდე, წაიღე სხვებიც. ის ორიც წაიღე, გამოგადგება მან დროზე ეს. აი ესე, წადი. საშკა ზემოთ კიდე კიდია ორი საფეხური, რომელიც შენ აუცილებლად გამოგადგება. ხედავ მან ორ საფეხურს? ხედავ. კაი. აბა ეხლა თქვენი გულშემატკივრობის გარდა არაფერი არ გაჩენია. საშა, მაგრად ეხა. ხმა ამოიღე ხელები კონცერტზე. მაგრად. თოკი კარგად აქვს, თავარია მოასწროს, ეხლა დროში ასვლა. დანარჩენს ყველაფერს კარგად ასრულებს. აი ესე სწორად აიღო ყველაფერი, ყოველ საშკას გაქებ. მიდი საშა. ძალიან უწყარებ. მიდი. საშკა ისიც წაიღე ისიც გამოგადგება. მიდი აი. დრო რამდენია? დრო არა, დრო კი, არის დრო. ხილოთ. აუ. საშა! აი, ყოჩა. საშკა ახლოს ხარ საწადელთან. აი, ჩამოდი. არა, დროა, კარი ნერვიულო საშკა. დრო. მოდი გაგახარ. ოჯახს აშკარად დროზე მოვიძროთ. თამარი, გადაეცი გასაღები ჯუმბერს. სად არის დუტა? წავედი დუტა. გავახაროთ ამ ვაწყენიოს, არ ვიცი. მოდი, ლაბუ, ავიღეთ გასაღები. ზურა, ავიღეთ გასაღები, შენ სამწუხაროდ რჩები ჯერმა. ნიჩო, დროზე. თუნდა არის ასრულდა ოცნება, ჩვენ მოვიტანეთ კიდევ ერთი შემდეგი გასაღები. ხელფასი არა, ჰონორარი. მოდი ჩემთან გამარჯვებული. მაგრად? ყველაფერი არის მაგრად. ხატია, მოდი აქ. ყველაფერი მაგრად ყოფილა. ხო იცი? შენ როგორ ახარ? კარგად. კარგად ახარ თუ მაგრად? ჯერ მინდა რომ საშკა შეაქო ერთი წუთით. ძალიან მაგრად ახარ თუ მაგრად ახარ? აი რო გამოვა მერე გეტყვი როგორ. რო გამოხარ ძალიან მაგრად ვერ იქნება. ამის სრულ გარანტიად გაწვევ. პირველი რო გამოხალ აი ეს სიდაყვი დამანახე რა. დუტა რატო ხარ ეს ბორდი რამ გაგაბორდა? ან მუხლი დამანახე და მერე ვილაპარაკე. მოდი ჩემო კარგო. აი ეს არის ის ოთახი სადაც შენ უნდა შეხვიდე. აბა არ იჩქაროს, დრო გაქვს ძალიან ცოტა. ასე რომ იჩქარე. საშკა შენ გადარჩა, ხო? დრო გაქვს საკმარისი რომ მოასწრო ყველაფერი კარგად. ხო და გადარჩა, ხო? წავიდა დრო. ხატი არ ინერვიულო, მე მგონი ყველაფერი ნაკელია რა უნდა გააკეთო. აი ესე ყოჯა, ნახეთ როგორ შეუდგა საქმე. სად არის? ყოჯა მიხარ. კარგად მიდიხარ, მიდი. მიდი. კარგია, კარგი. მიდი. ყოჯა. მიდი, დრო არის კარგად, ნორმალურად. ნახე რა კარგად მიდის. ძალიან. ო, იანი და დიდი და ნანა. აა, მუსიკალური პარტი. არ დაჭერა მუსიკალური. ფაქტობრივად ბოლოშია. ხატია, ესე ჩქარა არავის არ მიუღწევია მან. ამან არის, მაგარი ხარ. ო, კარგია, კარგი. მიდი, ნუ გეშინია, დრო ბევრია. ამო, ნახე, ამოწიალდა. დრო გაქვს? კარგად? ო, რა მაგრამ მოდი, დრო ბევრია, ნუ ნერვიულო. გამოხვალ ყველაფერი. დავაი, დავაი. მაგრამ ახლა ძალიან არ და ბევრი გაქვს, ხატია, ბევრი დრო. აი, მასე უფრო კარგად მოდიხარ. წამოდი, წამოდი. ამაგარი ხარ. ხატია! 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 ამაგარია, დავაი. გამოდი ნელა, ძალიან ნელა გამოდი, ნუ ჩქარო. ისე. გადაადრიანე და გამოდი. არა, მაგარია. შოუ ბიზნესმა თავი ესე იგი გამოიჩინა. მიეცი გასაღები და წავედით ემოციის გარეშე. წავედით. მერე ვილაპარაკოთ ყველაფერზე რაც მოხდება, ან რაც მოხდა, წავედით. რამდენი გასაღები გვაქვს? კიდე შეგიძლიათ სამი აიღოთ. ევიჯო, ენერგია ცოტა შემართება. მე დრო მეტი მქონდა და შეგიძლია შემართება. დრო ხო და ძალიან ბევრი. აბა, მაგრამ ჩვენი ზურიკო კი გააპატივრე. კი, დრო ხონდა კიდე. ორია ნუ ნერვიულო. ზური! მოვიტანე. მუხლი დამანახე? აი. რა გაკითხლებია? იდაყვები? იდაყვებსაც არ აუშავს. ეხა როგორ ახარ? კარგად, მაგრად. მაგრად არის, მაგრად. გესიამოვნა, აი. ძალიან გესიამოვნა. გადარეული ვარ სიხარულით. კარგი, მოდი ესეთი რამე გავაკეთოთ. საშკა? ხო. არც ხარი არ ამოგივარდა რა. არა. მაშინ წადი იქნება გონებრივად გამოგცადო თუ ხუცესთან გაყევი ანზორს. ამას გამოც არ ჭირდება თავს ვდებ რომ საშკა ყველაფერს საშკა მიდი აბა შენ იცი. საშკა შენ შეამბობ ყველაფერს გააკეთებსო. და გააკეთებს კიდევაც. ნახო რა წამს. ზევით ფურა. კარგი, მარიშა. შენი ჯერი დადგა. ეს ოთახი არის შენი. უნდა შეჭამო, შეხრა, როგორც ამბობენ ბრწყალებში, რა თქმა უნდა. კარგი, აჰა. კარები არა, ოთახი. სრულად. მე ვაცი რაც. შეჭამ? კი. შეხრავ? კი. კარგი, მაშინ წავიდა დრო და მარიშაც. წავიდა მაგრად. მარიშა დროზე დრო. შენ იცი. მარიშა. აა, ვიცი, არ უნდა და. ხილად, ნარიშ. ძალიან ნელა. ხილად ძალიან ნელა, ხო? და გასაღებს უყურეთ ხო გადაეცით. გასაღებს უყურეთ. ნელა, ნელა, ნელა. არ ეჩქარო. ძალიან ჩქარობს, გადაეცით. არ ეჩქარო. ნელა. არა უშავს, არა უშავს. თავიდან ნელა. ადი უკან, საწახვედი. უკან ადის, ხო, უკან. ძალიან ნელა. ძალიან ნელა და ხილად. აი, ხილად. ნელა. პირიქით ხელები. ნელა, მარიშა, ნელა. არა უშა, შენ დრო გაქვს და იყოს მოგვიდან. დრო გაქვს, არის ნერვიულობა. ხარ, ნაკლებს ტრიალებს. მარიშა, გაჩერდი და იფიქრე. ხელები ცოტა უფრო გაშალე და ისე და ძალიან ნელა გაცოცდი. არ არსებობს. ნელა, ნელა. ძალიან ნელა. ხო, აი ძალიან ნელა და ხელები ისე. გასაღებს უყურებ თვალებში. თან გასაღებიც ახედე პერიოდულად. პერიოდულობა არ გვაქვს. როგორც კი ჩქარდები, ეგრევე ტრიალს იწყებ და. არა, აი როგორც ჩქარდები. იწყებ ტრიალს, ამიტომ ძალიან ნელა, ნუ ჩქარო, გაგ დრო, თუ რამე დაგიძახებ და გამოხვალ. ნახევარია. დრო კიდე ნახევარი გვაქვს. ნელა და გასაღებს უყურე. ძალიან ნელა. არის ნერვიულო. კიდე გადმოვარდა. მარიშა, საიდან ვიდროები, დროს კარგავა. არა, არა, კაი. так, ძალიან ნელა. სველი ვარ. ხილად, არა უშავ. დართულია მესმის, მაგრამ უნდა შეეცადო რა. ხელებით მოეჭიდე იმას. ხელები მოეჭიდე, რა შეიძლება ფართე. მარიშა, არა, გასაღებს ვერ გამოიდან პრობლემა. გაშალე და რაც უფრო ნელა իմლი, მით ნაკლებს იტრიალებს. როგორც კი ჩქარდები, ეგრევე იწყებ ბრუნვას. ხო, ნელა. ვერ მიცურო, გაიგე? არა უშავ, გაცურო. აი ხელებით, აი, ტანი წაიღე ხელებით. ხელებით, ხო. მაგას რგოლი მიეღე. ხელები და არა ტანი. აი წინ კი არა, ეს გარშემო ძალიან მალე დრო. მარიშასი. ერთი კიდე გაპრობე და წამოდი. ერთი გასინჯი, ერთი. არა, არა. ვეღარ მოვაშ. კაი, გამოდი, გამოდი. არა, შეუძლია დაიწყოს კიდევ ერთი გაცოცება. თუ თავში დარწმუნებულია, მაგრამ არა უშავს, მარიშა, არ ინერვიულო. ეს მართლა ძალიან ძლიერ და ძალიან იშვიათად უნდა გადავლახე ეს ყველაფერი. წავედი. წავედი. არ დავინახოთ ცუდი ხასიათი. აბა, მაგრად, მაგრად. არა არა უშავს, მარიშა, არა უშავს, ყველაფერი გიაჩი. ეხლა წავედით ნახოთ რა ქნა საშა. საშა, საშა. აი ხა დავიგებ გარშემო საშა. ლაბოური. რამდენი გასაღები? სამი გასაღები გვაქვს რა. ვერ გავიდა. აბა. გამარჯობა. გამარჯობა. გატყობ გასაღებისთვის მოხვედი, ხო? კი, ნამდვილად. ძალიან სასიამოვნოა. იმედი მაქვს გამოიცნო ოჯახი მაცვი ჩახარ. ა? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ნახოთ. ოთ ხომ იცით პირობა. თუ გამოცადაც გამოიცნო, ერთ გასაღებს მიიღებ. თუ არა და მაშინ მომიცებ სიგანე. თავისუფლად. ვეცდები, ძალიან ვეცდები. აბა ნახოთ. ნახოთ თუ გამოიცნობ. აი ეს გასაღები მოამზადოთ, იმედი მაქვს ამას წაიღებთ თქვენ ამ გასაღებით გავიყოლებ თან. აბა 4 კარგად დაფიქსდი, მოჩქარო. ორადღებით. კარგად დაფიქსდი. მას აქვს კბილები, ის არსებობს სხვადასხვა ფორმის, მას როგორც წესი სარკესთან ნახავთ, ის იყო წიქარას ხურჯინშიც. წავიდა დრო? კიდევ გიმეორებ, მას აქვს კბილები, ის არსებობს სხვადასხვა ფორმის, მას როგორც წესი სარკესთან ნახავთ. სავარცხელი. აბსოლუტურად სწორი. ოჩა, მომილოცავს საიტე გასაგები. დიდი მადლობა. ძალიან გავახარი. ხო არ გაგიჭირდა? არც ისე. არა, არ გაგიჭირდა. აბა, მადლობთ. წარმატებას გისურვებ შენ. კარგად ეხარ. გაცილებით უფრო ძნელია რაიმეზე ლაპარაკი, ვიდრე რომ რაიმეს კეთება. მაგრამ საერთოდ არაფრის კეთება ამ ქვეყნად ყველაზე რთული და ძნელია და დამღლელი. დამღლელი. გონებას. რა ვიცი? გონებას. არა, ნამდვილად ასე. აი მოდი. აი მოდი. მოდი. არის. ხოჯახს აშკა შენ იმედი მქონდა, წავედი, გავყევი ჯუმპერს, შემდეგი ოთახის გადასალახავა, წავედი. ოჩა, გამოგარგიო, რამდენი გასაღები გვაქვს? მეორე კაია. 4 გასაღები გვაქვს? კი, 4 გაქვს. მაგრას. თუმცა ჩვენ კიდევ ერთი გასაღები მოვიპოვეთ, საშკამ გამოჩნდა. ოჩა საშკას, ოჩა საშკას. დასრული გამხსნა. შვიანი ბიჭი ყოფილა. არა, შორებული შვიანი ბიჭი. ვიცი გაგეხარდება? კიდევ ერთი გასაღები. ვიცი შენც გაგეხარდება, რომელ ოთახში უნდა შეხვიდე, რომ გითხრა და იქიდან რომ ვეღარ გამოხვალ, ისიც რომ გაგეხარდება. და მე შენ გაგიხარდება რომ გამოვა და გასაღებს რომ გამოიტანს. კი ბატონო, მოდი ვცადოთ, აბა. გამოხვალ ამ ოთახიდან უკან. საშკა! თუ არის? ოჩა! რამე შანსი მაინც? იმედი არ ვიცი, მე ერთხელ ვიყავი და ვერ გამოვედი, მერე დამეხმარა ჯუმბერი და ანზორი. ნახოთ შენ რას იზავ. აბა ყურადღებით მოემზადე, ეს შენი ოთახია? მართლა გეუბნები, მოემზადე, ახლოს მოდი, დრო წავიდა, დრო ცოტა. წავიდა დრო. მიდი. კახა შუაში კიდია გასაღები, შუაში. შეხვალ ეგრევე შუაში. შუაში, თოგზე. როგორ გახსენი? გახსენი. აი ესე. გასაღები დადე თუ გინდა და ეხლა შეეცადე, რომ ეს ორი თოგი ისევ შეკრა. შეკარი თოგები. ცოტა რა. მიდი, მოქაჩე, მიდი, ხო. დრო გაქვს, მოქაჩე. არტისტი კი არა, ხუთ ჭირის. მიდი. ცოტა კიდე მოქაჩე და მერე წაიც. კარგია. დრო გაქვს. დრო არის, კიდე ნუ ნერვიულობ. მიდი, მოქაჩე, კიდე მაგრა უფრო მოქაჩე. და მერე შეკარი. კიდე მოქაჩე და მერე შეკარი. ორჯერ უნდა გადაკრა. კბილები დაიჭიროს გადაეცი. კბილი დაიჭირე ის რომელიც გარბის. მოქაჩე, ხო, ეხა მოქაჩე და მოჭიმე. კაია, დაუძახე. მიდი, ესე, მიდი, всё, ეყოფა, მიდი, ეხა შეკარი. შეკარი ეხა კვანძი, შეკარი. შეკარი სად არის ეგრე ადვილად? აი, ეცადე რა გიყო ეხა, მიდი. აი, ესე ფარში დაიჭირე, всё. უკვე всё, მზად არის თითქმის, მიდი. ორი კვანძი გინდა და всё, დრო არის. მიდი, კიდე ერთი და всё. всё, მიდი, გამოდი. მაგრად გადაუჭირე და გამო. აიღე გასაღები და გამო. გამო. გამო! კახა, იცი რა მაგარი რამე გააკეთე? არ იცი, ამას მერე მოგიყვები რომ მოჭება თამაში დრო რომ ექნება საუბრის. ეხლა კი წავედით გადავაკეთეთ შემდეგი დაბრკოლება. ხუთი გასაღები უკვე გვაქვს. აუ ხელი. აუ კახა, ყოჩა. და გასაღები მაპოვებულია. ხუთი გასაღები. მეექვსეს უნდა აიღოთ ეხლა, ხო იცი? დაგეხმარებათ ყველაფერი ფორტუნა თქვენთან არის. წავედით, მეექვსე გასაღები. მეექვსე გასაღები დაგეხმარებათ ყველაფერში. ლაბული, ზურა, ხუთი გასაღები ჩვენია. ჩემი ანსამბლი ჩემთან. ანსამბლე, ხუთი გასაღები უკვე აქვს. ადამიანები. ესე იგი გაქვთ ხუთი გასაღები. ხუთი. თქვენს გუნდს რა ქვია, ესე იგი ვუია, ხო? ვოკალურ ინსტრუმენტო ანსამბლი. კახა და სანამ ცოტა რამე სიტყვის მინდა გაგაფრთხილოთ. მეექვსე გასაღები დაგეხმარებათ მინიშნების გასვლაში. ან თქვენ თუ მოიპოვეთ ახლა მეექვსე გასაღებს, უპრობლემოდ გაცვლით ამ გასაღებს მინიშნებაში. ანუ გექნებათ ერთით მეტი მინიშნება. გასაგებია? გასაგებია, მოდი ხატია ჩემთან. ხატია. კიდე მუხლები უნდა დავიწყო. არა, ამჯერად თითები. ოგუგა. არ ვიცით. ავია გვისარი. ის არ იქნება, ან იქნება, ვნახოთ. წავიდა დრო. ხატია, ოღონდ ნუ ნერვიულობ, აი ვერაფერს ვერ გაგიშავებ. ხატია, მოჭა. ორი ხელი ჯობია იჩალიშო უფრო. ღრმად ჩაყავი ხო და ორი გეშინია, ნუ გეშინია, ღრმად ჩაყავი და კარგად მოძებნე. ნუ გეშინია, მეორე ხელი, ორივე ხელით ერთად. ორი ხელი იხმარე, ორი. ორივე ხელი იხმარე. მან იქნება გასაღები ისე კივის. ჩაყავი. მოძებნე, გეხვეწები ჩაყავი. ჭირდება, გეშინია, ზაზუნებია. ზაზუნა ვირთხა არ არის. არის. ორივე ხელით გირჩევნია, მეორე რიგიც აქ კიდე. წადი მეორე რიგში. წადი, ნუ გეშინიათ. მან ხო ნახე, მან შეეშვი. ძალიან მაგარი ხარ, გასაღები გამოიტანე. არა, სასუნად გაიარა ხარ, აი აქ. დრო მაქვს. ჩაყვეწები, ჩაყავი, მიდი. ნუ გეშინია. ორივე ხელი ჯობია, მაინც ტრეცი. წადი, ძალიან მაგარი ხარ, უნდა გამოიტანო გასაღები. თავს გამოვიტანე. არა. ბოლომდე შეიშვი. ბოლომდე ჩაყავი. შეიძლება მან არის გასაღები. ჩაყავი. ერთადერთი ქოთანი და აი მაგარი. გასაღები მოერჩა მოგზანი. აქეთ მოგზანი. არა უშო. ეს ხო ძალიან დაგეხმარებათ თამაშის მეორე ნაწილში, იმიტომ რომ ეს გასაღები გაიცლება მინიშნებაში, გილოცავთ. კარგი, წავედით ჯუმბე. წავედით. წამოაქეთ. წავედით. დროზე. დროზე, დუტა გავახარო. ზური! რამდენი გასაღები გაქვს? 6. ეხლა რა სიტყვია, აბა? 6 გასაღები. ხო გაგიხარებ. ხუთივე გასაღები მოარგეთ აი ამ კლიტეს. არ პასუხობს, იმიტომ რომ არ გავ. და ზურა შემოგვიერთდება, აი უკვე მოყავს ლაბო. მოდი ზურა! შენ ისე კარგად იჯექი, რომ აპლოდისმენტების ღირსი ხარ. კი, ერთი მეცხრამეტე. მოარგეთ. სამი მჩქარა სწრაფად დრო დანიშნული. გამარჯობა, მიესალმეთ ეს მეგობარს, რომელიც ყველობაში გაატარა. დაბრუნების საშენი. დავაი, ერთი გასაღები გაუყარე. მიეჩეთ. გასაღები გადააზიარეთ მარცხნივ. მარცხნივ, გეყოფა, შემოტრიალდი კარგად არის. გილოცავ. ჩვენ პირველი ეტაპი გადავახეთ, ოჩა. ხო გაგიხარდა, გმირები ხართ? ხო გაგიხარდა. ვაღიარებთ, რომ გმირები არიან. რომ გაგიხარდა. მაგრამ რამდენ ფულს მოიგებენ, მაგას ეხლა მეორე ეტაპი გვაჩვენებს. მარიჩა, მოდი ჩემთან. ეს თქვენი მეექვსე გასაღები, რომელიც ასე გბირულად მოიპოვა ხატიამ, შეგიძლია აიტანო უხუცესთან და მიიღო პირველი მინიშნება. შეიძლება მეორეც წამოიღო. გაყევი ანზორს. ჭკვიანად მოიქცევი შენ ერთბაშად ორ მინიშნებას ჩამოიტან. ზურა. მარიშა. ხატია. ყურადღებით იყავი, მარე. თქვენ მოემზადებით პირველი თავგადასავალის შესასრულებლად. წაყევით ჯუმბერს. წავედით. თქვენ წაყევით უგულშემატკივრეთ. აბა. სად არის თქვენი შემართება? შოუ ბიზნესი და მისი მეგობრები საკმაოდ კარგ შოუს გვთავაზობენ დამეთანხმებით ალბათ პატივცემულო ტელემაყურებლებო. ნახოთ რას იზამენ. მთელი არსებით შეგიძლიათ მათ დაუჭიროთ მხარი. კიდევ ერთხელ მისწორე. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან სასიამოვნო. ეს რა არის? ზედმეტი გასაღები მოიპოვეთ ერთი? ძალიან სასიამოვნოა. ჯერ არ მოგცემთ? არა, ამას გაგიცვლით, მე თქვენ ერთ მინიშნებაში. მომილოცავ შენ ეს გასაღები? მithმინეთ? ახლა აი ეს გაგიცვალეთ ეს. ეხლა? მაგრამ ჩემი მინიშნება უნდა გამოიცნო. გისმენთ. გეხმარებით მეც. დაგაწნარებთ, აბა, წნარად ეხარი დამშვიდი. არ ინერვიულობ. სადახარ? კი. დამიგდეთ ხორი. ჩემი პირველი მინიშნება შეიძლება იყოს სავსეც და ცარიელიც. ის ძირითადად მიწის ქვეშ ქვემოთ შეხვდებათ. თუ მის შიგნით მოხვდები, უკან გამოძრომა გაგიჭირდება, მასში ღვთიური სითხე ინახება. დრო? წავიდა დრო? მასში ღვთიური სითხე ინახება? დიახ, დიახ. აი, კიდე გიმეორებ. შეიძლება სავსეც იყოს და ცარიელიც. მიწის ქვემოთ შეხვდებათ. თუ მის შიგნით მოხვდებით, უკან გამოძრომა გაგიჭირდება. მასში ღვთიური სითხე ინახება. რაში ინახავენ ღვთიურ სითხეს? და რა არის ეს ღვთიური სითხე? რას გულისხმობ? დრო წავედი. სამწუხაროდ. რა არის? არა, მე ვერ გეტყვი თქვენ მეგობრებს გადაეცით ეგა და შეიძლება იმათ გამოიცნო. არა, ძალიან მაინტერესებს რომ გამოიცნობენ. რატო გაგიჭირდა ძალიან? ქვეშ ღვთიურ სითხეს რა არ ვიცი. მე ვერ გეტყვით ეს თქვენმა მეგობრებმა უნდა გამოიცნო. ძალიან სამწუხაროა. მარიშა, რა ქენი? ვერაფერი. არა, ერთი მაინც ხო გამოიტანე. არა, უშავს, კარგით, არ ვინერვიოთ, ერთი მინიშნება უკვე გაგ და ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. როგორ ახართ? მაშ ასე, ჩემო კარგო ხალხო. ხატია, სერიოზული დავალება გაქვს. ჩემი ხატია და ჩემი ზურა გაემგზავრებიან, ესე იგი სამოგზაუროთ, მანამდე კი სანამ თქვენ შეასრულებდით თქვენ დავალებას, მე მინდა ერთი თქვენი მონაწილე კიდევ მოვიწვიოთ ჩემთან. მოდი. მოდი აქ. კახა, შენ მოდი, შენ დამენახე ერთი. გუნდის კაპიტანი მოემზადება მესამე, ანუ მესამე იქნება. მეორე დავალების შესასრულებლად, თუმცა არა. ენა მოყილად უტას, ანუ ეს მინიშნება უკვე მოპოვებულია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მეორე თავგადასავლისთვის შენ მოემზადები. ანუ მესამე მინიშნება უნდა მოიპოვო. სრულად ეს მინდოდა მეთქვა, სრულად. სრულად კი, მაგრამ ენა მაინც გიყილა და ყველაფერი კარგად იქნება. აი, სიმაღლე მაშინაც უბრალოდ და ენა მებგის. შენ არ გეშინია? არ ვიცი რა თავაზობ. გასავნე შემოხსნას არ უნდა შეგიძლიათ. ხო ისი, წადი. შუმბერ? არ არის, უკან დასახევი. უკან დასახევებზე კახა არ არის, ასე რომ წადი. ვაი, წადი. გაკევი. აბა, ეხა თქვენ მომისმინეთ კარგად. თქვენ აქეთ გადმობრძანდით მარიშა. აი ამას უყურებ? ამაზე უნდა დაეკიდოთ. ჩახვიდეთ აი იმ დროშამდე, იქ არის პატარა გასაღები, მერე რამენაირად უნდა მოხვდეთ აი იმ ტივზე და იმ ტივიდან უნდა გვითხრათ ციფრები. ჩვენ გავხსნით აი ამ კლიტეს, რომელიც აქ გვაქვს და ამოვიღებთ იქიდან მინიშნებას. თუ დროზე არ გააკეთებთ ამ დავალებას, მაშინ აქ პატარა აფეთქება მოხდება. ანუ აფეთქება თქვენი მინიშნება დაიწება. მინიშნება. მიდი. აბა მაგრად. აბა ზად ხარ? ხა ხო გიყვარს. მაგარი მშუხს ეხა თქვენი ძალიან. მოცდის დრო არ არის, ყოველი წუთი დათვლილია. 1 2 და წავიდა. მე წავიდა. აუ როგორ მინდა. აუ როგორ შუქს. აუ როგორ მშუქს მაგათი არის. ეხლა მიიცურეთ დროზე. დროზე მიდი. დაუძახეთ მეგობრებო. ხატია თოქს მოკიდოს ხელი. ხატია თოქს მოკიდე ხელი. თოქს მოკიდოს ხელი დაუძახეთ თორე თოქს მოკიდე ხელი ხატია. დინებამ წაიღოსო, ხატია წაიღო დინებო. არა. მოკიდე მალე. მალე. ზო, კაია, ესე არ გაუშვა და გაყევი ბოლო. ესე მიდი მიქაჩე. იქით მიდი ბოიოქა. წაგიღოთ, მოკიდე თოქს. ორიოს მოკიდული აქვს თუმცა ხელი ამაზე აღარ ინერვიულობ. ხატია თოქს ხელი არ გაუშვა. არა, როგორც ხატიას არ არის. აი, მეორემაც გაუშვა. არ გაუშვა. დინება წაგიღებ. აი ორივე დინება, მაგრამ როჯერ. მიდი, ჯალიჩეთ მიახტიე და მოკიდე. ხატია დაიწე. ჩაყვინთე. მიდი ხატია, შეისუნთქე და ჩაყვინთე. შეისუნთქე და წადი. შეისუნთქე. თოქით მიდი, თოქით. ერთი წავიდა და მეორე წაიღოს. ჩაყვინთე. ჩაყვინთე. ხატია თოქით მიდი იმ ბუიოქთან და ჩაყვინთე. ასე შევხვდით ამაზე. აღარ მაქვს. ხატია ბუიოქთან მიდი თოქით. მე ზურა მივიდა დანიშნულების ზეღზე, ხატია მე მგონი ზოგ დინებას ებრძვის, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება. მიდი, დაუძახე რა შეგვი საშქა. ხატია თოქს ხელი მოკიდე. ჩაყვინთე და ამოიღე ბადები. ჩაყვინთე საშქა. არ ყვინთოს, არ ჩაყვინთე. ზო, დაკურო. არ ვიცი როგორ გაგა. რატო? ხტება ფაქტიურად ხელში არ აქვს, მე მგონი ზურა სულ ყველა რაც ყველაზე საჭირო არის რკინის ბადე, ის ჯერჯერობით კიდევ წყლის ქვეშ არის. გავლილი ხარ? ბინებამ წაიღო სამწუხაროდ ჩვენი ერთი მოთამაშე, რომელი ამას ვერ ხედავ, იმიტომ რომ ძალიან შორს არიან ჩვენგან, მაგრამ მე დიდი იმედი მქონია. აბია, მიდი წინზე, მიდი! თუ კი ვერ გამოიტანე, მე მგონი ეპატიებათ, იმიტომ რომ არანორმალურად დიდი დინებაა. გემები და კატარები კი წაიღო რამოდენიმე ადამიანს, რასაც დავიწყებიან. არ ვიცი რა ხდება, სამწუხაროდ ვერ ხედავ. ექსპრომტია, ესე სამწუხაროდ ჩვენი ერთი მინიშნება აფეთქდა, მაგრამ არავშო შენ მხოლოდ ერთი გვაქვს მოპოვებული და კახას იმედი გვაქვს. სანამ ზურას და ხატიას ამოიყვანენ, წავედით ვნახოთ რა შობა კახა. რა შობა კახა. წავედით, ეხლა არ მოიწყით. არ. იგივე სენდვიჩებზე არ გამიშვა. შენ როგორ არ ახა, მომისვინე, მესმის რომ კარგად გაცვია ეხა, ყველანაირად დაცული ხარ, ეხა შენი თავი უნდა გადალახო, ნერვიულობა ყველაფერი და უნდა ჩახდე ქვემოთ და ზედვე იმ რეზინზე, რომელზეც შენ დაკიდებული იქნები, იმაზევე არის მიკიდებული ციფრები, რომელსაც შენ გამოიღებ, ნახავ და დაუძახებ შენ თანაგუნდელებს, რომლებიც აი ესინი გახსნიან მერე კლიტეს. კახა, შენ თავართ. რატომ აქ ცივილურად მობზანდით, მეგობრებო, ცივილურად. ეს მე მოვიკეცი ველურად, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს კახა, ხო იცი? შენ თავართ. დაკ. კახა, აბა შენ იცი. რა ქენით? არის ნერვიულო. რა ქენით? ნერვიულობის დრო აღარ არის. დინებამ წაიღო, იმიტომ რომ დინებამ წაიღო, მაგას მდინარეში უნდა წავლა. დინებაა და ჩვენი ბრალი არ არის, ბუნების ბრალია და ახლა მოკლედ, გასაგებია, ხო შენ ყველაფერი. ჩახტები, მე აი ამის საშუალებით მიწდები იმ ყუთს, რომელშიაც, ხო, რომელშიაც დევს. მარტო შენ შეგეძლო ეგეთი რამე გააკეთებინა. არა, რატომ? შენ შეგიძლია გააკეთო, მიდი. აბა. ოღონდ რო ამოიკითხავ ცალ-ცალკე და Yes, yeah. ხილად. თავით ხო გახსოვს, თავით. აი ესე ანგელოზებით უნდა გადახდე. მეგობრებო, ჩახტობის დროს მოდით ხარი აუბა და ვიყუროთ რა შეგვიძლია ხმამაღლა. აა, ოკეი. ოკეი. წავედი? ნო. ამოტრიალდი და აიღე, ვაიმე სხვაგან არის. არ ვიცი, ვერ ხვდები, ვერ ვხედავ ნერვიულობ. აი ეგრე! აიღო. მოდი საშკა აქ გადექი. კი, აიღო, ყოჩა კახა. ყოჩა! ეხლა უნდა მოიწიო ბოლომდე. იყვირე! რა მაგარია პროსტა არის. იყვირე! აი გახსნა. ძალიან კარგი იყო მაგარი შესრულება, მაგრამ გახსნა მან მინიშნება და ეხლა ამოიღებ და იტყვის. ნელა არ გაგივარდე. ციფრები! 1 ეს ვინ ჩემი ხმა? კი. 1 1 8 8 3 3 9 9 დააღე ჩქარა, სანამ აფეთქდა მინიშნება და ავიღე! კახა, ავიღეთ! გმირი ხარ! საქართველოს გმირი ხარ! კარგი! ჩვენ წავედით! წავიდე და კახა შემოგვეერთება. წამოიღე მინიშნება საშკა. ჩვენ გელოდებით ყველით. ზედა რა გმირობა ჩაიდინა კახა. ბიზნესმა იამაყოს მისიც და მისი მეგობრებით. წავედით. საჭიროა. წავედით. შემოგეპარეთ? შემოგეპარეთ. რამდენი მინიშნება გაქვთ? ორი მინიშნება გვაქვს. ორი მინიშნება. ორი მინიშნება. შენ ვერ გამოიტანე, ხო ისეთი მინიშნება უბრალოდ. კარგი, რაც შეიძლება ჩქარა უნდა გავხსნათ. აი მოვიდეს იქით დაზარალებული. ორი ჩვენი მეგობარი. სამწუხაროდ მათ აღუჩელად შემოგიერთება ძალიან მალე, ძალიან დროზე გახსენეთ, იმიტომ რომ ცოტა ხანში შეიძლება დაეხმარე დამოდებაში და დროზე დაეხმარე. ჩვენ გახსენეთ, ჩვენ მომოვიღებთ. დროზე. რა არის? ალავერდი. ალავერდი, რახა, გმირი. ალავერდი. თამადა. დარწმუნებულები. კარები. კარები. რა ეწერა იქ? თამადა. ორათარი. თამადა. კარგი მეგობრებო. მოიცადე, ერთად მომისმინე. ა, ჩ, ა, მ, ა, დ და ერთ ას დებთ რგოლზე. თ, ა, მ, ა, დ და ა. მე თ. დროზე. მე რა ვარ? თ, ა, ა და მ, ა, დ, ა. მე დავდებ, მე. აზე უნდა დავდებ. თავისი ასო. დ აგერ არის თუ რა? თავისი ასო იყურებს ყველა ხმამაღლა. მუ დროზე. საშკა დრო მიდის. საშკა. ისე მე მდგება რა აზე უნდა დადგე. აზე. აზე. მარიშასთან არია, ჩქარა. სიტყვა თქვით ხმამაღლა. თამადა. მონიკ, შემოატრიალებებ ხვის თავი. ხო. ახლა შეგიძლია გამოხიდე და უკან შეხვიდე რამოდენიმე ჯერ. გამიყარეთ. კიდე? დროზე. კარგია, კარგია. არა უშავს, შემიძლია ვიყო. დროზე გახა, დროზე. აუ, აქ არაფერი არ არის, ხო. ამდენი? დროზე. მიდი, თვითონ ის მოხიდე შუიდან ადვერისი. სურა კარგი ხარ, ბევრი მოგაქვს. ფული ხარებია შოუ ბიზნესის წარმომადგენლები. შოუ ბიზნესი და მეგობრები. ხო ჩან? მარიშა, შენ შოუ ხარ ბიზნესი თუ მეგობარი? ყველაფერი. გამოდიდე სერიოზულად ხალხმა რა. წაიღე. სურა არ მოწოდე ეხლა მუქაში რო გიშავთ. ამარო ვიყრის აბა. ესე იგი შოუ და ბიზნესმა. არა. მეგობრებმა დაანგრია ყველაფერი. ეს არა. წავედი. შეიძლება ჩქარა. აბა დავიდეთ დავლაგდით და შოუ ბიზნესმა და მისმა მეგობრებმა გამოიტანეს ზოგიერთ გასაოცარი თანხა როგორც გახდა. და თქვენ დაამარცხეთ სტიქია. აზორ ჯუმბე, ნახოთ რამდენია თანხა. დაუშვი. აი გრე. ნახოთ რამდენი. ბევრი ჩანს და ნახოთ რამდენი იქნება რეალურად და ეს არის 2460. რა გაგი? ანუ არის აი. ვერ გავიგე. აია. ვერ გავიგე. 400 რაო გული გამისკიდა. ესე იგი შოუ ბიზნეს ცოტა ეჩვენება 2460 ლარი. შენთვის რამდენია დიდი ფული გახა? ეს კაი ფულია რა. ჯამთელი ესე იგი. რაში დახარჯავთ ამ ფულს? კი. ფულით, ამბავით. რაში დახარჯავთ ფულს? ფულის კაპიტანო გეკითხები. ჩვენ მოვიგდოთ ყველა ერთად რომ გადავრიცხოთ და დავეხმაროთ როგორ ხანია? მოხუცებულებს გაიხარეთ. ძალიან კარგი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ყველამ ბავშვებს გადაურიცხა იქ. ბავშვებს უკვე საკმარისია. ბავშვებს ყველამ გადაურიცხა, ამიტომ ჩვენ ესე იგი მოკლედ და კონკრეტულად მოხუცებულებს გადაურიცხოთ აჭარაში. აჭარაში. თან აჭარაში. არ დაგავიწყდა. ყველა ჩემი მეგობარი, ყველა ერთად. ესე იგი შოუ ბიზნესია, მეგობრები ეხმარებიან აჭარის მუზეუმ. სადაური ხარ შენ? აჭარაში. ოი, ნანი და ნანი და ნანი. მაგას მეგობრებო. არაჩვეულებრივები იყავით. ეს იყო გუნდი შოუ ბიზნესი და მისი მეგობრები, ჩვენ კი ვიყავით სხვა არხზე, სხვა ქვეყნიდან, კერძოდ კი ფორტ ბოიარდიდან, ანუ ბოიარდის ციხესიმაგრიდან. მე და ნანიკო გემშვიდობებით დროებით. კარგად იყავით, ჯანმრთელად, ბედნიერად. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ მალე შევხვდებით. კარგად გრძანდებოდეთ. Yeah. ერთმა კაცმა დიდძალი ოქრო მიწას დაფლო. მივიდა ღამე სხვა კაცი, ოქრო წაიღო და ლოდი დამარხა მის ადგილას. მეორე დღეს პატრონს ოქროს ნაცვლად ეს ლოდი დახვდა და დაიწყო გოდება. მეორე კაცმა უთხრა: ვაი შენ, მან თუნდ ოქრო იყოს და თუნდ ლოდი თუ არ მოიხმარ და არ გასცე. ახლა ჩემიც მოისმინე. სიკეთე, გულმოწყალება და ქველმოქმედება, აი მიზნები, დიადი და საქმენი წარუშლელნი განძის მაძიებელი.